ახალი სემესტრი დაიწყო და დროა განვაახლოთ მთავარი ინსტრუმენტები. ჩვენი მთავარი გმირი, Lenovo Yoga 7 მოიცავს ყველაფერს, რაც გჭირდება. ის ერთდროულად სრულფასოვანი ლეპტოპი და მოქნილი ტაბია. ლექციაზე შეგიძლია კლავიატურით ბეჭდო, ხოლო სახლში კომფორტულად მოკალათებულმა ხელით შექმნა ნოუთები ან გააკეთო ჩანახატები. ერთი სიტყვით, ის დაგეხმარება ნებისმიერი საქმის სწავლაში, მათემატიკიდან დაწყებული ხელოვნებით დამთავრებული. ალბათ დამეთანხმები, რომ სწავლა არ უნდა იყოს მოსაწყენი, ის უნდა იყოს შემოქმედებითი და მოქნილი. ზუსტად ისეთი, როგორც ეს ლეპტოპია. და რა თქმა უნდა, ამ საოცარ მეგზურს სჭირდება საიმედო და ლამაზი სათავსო. ეს ზურგჩანთა არა მხოლოდ ვიზუალით გამოირჩევა, არამედ ულტრა პრაქტიკულია, რადგან მასში მოათავსებ ლეპტოპს, წიგნაკებს, დამტესს და ყველა იმ საჭირო ნივთს, რომელიც პროდუქტიული სასწავლო დღისთვის გჭირდება. მისი რბილი მასალა და კომპაქტური ზომა უზრუნველყოფს კომფორტს მთელი დღის განმავლობაში, როცა ლექციებს შორის გადაადგილდები, კაფეში მიდიხარ ან ბიბლიოთეკაში აპირებ წასვლას. ახლა კი შედის სრული ფოკუსის ზონაში. ეს ყურსასმენები აქტიური ხმაურის ჩახშობით შენს გარშემო იდეალურ სიჩუმეს შექმნის. აღარ შეგაწუხებს ხალხმრავალი ოთახები, ბიბლიოთეკაში გადაძახილები და ქუჩაში მანქანების ხმა. ჩაეშვი შენს საყვარელ მუსიკაში და შეასრულე დავალებები მაქსიმალური კონცენტრაციით. ერთი სიტყვით, Lenovo Yoga-ს ყურსასმენები სწავლის პროცესს სრულყოფილს გახდის. სრული კომპლექტაციისთვის კი ეს თანამედროვე მაუსი დაგეხმარება. მისი ერგონომიული დიზაინი კომფორტულად ერგება ხელს და დიდხნიანი სასწავლო პროცესის დროს დაღლილობას მინიმუმამდე დაიყვანს. იდეალური პარტნიორია ლეპტოპისთვის, როცა საჭიროა სწრაფი და ზუსტი მოქმედება პრეზენტაციებზე, პროექტებზე ან ნახატებზე მუშაობისას. მოემზადე ახალი სასწავლო სემესტრისთვის განახლებული ტექნიკით. ყველა ამ პროდუქტის დეტალური აღწერის ნახვა და შეძენა შეგიძლია ალტას საიტზე. მული აღწერაშია. წარმატებებს გისურვებ ახალ სასწავლო წელს.